მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფები ტაროს არხზე, მე და თქვენ. და თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო ასე თემაზე. მისი დაბრუნება თქვენთან. ნახოთ, ანუ ურთიერთობის აღდგენა, მისი დაბრუნება თქვენთან, ურთიერთობის აღდგენა და ასე შემდეგ. ქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო სქემის მიხედვით. პირველი შეკითხვა იქნება ასეთი: პარტნიორის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. პარტნიორის დამოკიდებულება თქვენს მიმართ, პირველი. მეორე: ნანობს რომ გასული ამ ურთიერთობიდან? მესამე: აქვს სურვილი დაბრუნების? მეოთხე: მისი ნაბიჯები თქვენს დასაბრუნებლად? მეხუთე: ურთიერთობის განახლების ალბათობა. რამდენად არის პერსპექტივა რომ ეს ურთიერთობა განახლდეს? ვნახოთ ერთი. და მეექვსე: ღირს ლოდინი თუ ერთი ღირს ლოდინი თუ გზა გააგრძელოთ მის გარეშე? ღირს მისი ლოდინი და ღირს რომ დაელოდოთ მას, თუ გზა უნდა გააგრძელოთ? ნახოთ, რას გირჩევთ ტარო. პირველი შეკითხვა: პარტნიორის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. პარტნიორის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. აქ ამოვიდა ერთის მხრივ სამყარო, მეორის მხრივ ტუზის მონეტები. ნუ სამყარო საერთოდ დასასრულს ნიშნავს, რომ თითქოს დაასრულა ეს ურთიერთობა. ნახოთ, აბა შემდეგ განვაგრძოთ ერთი. ანდა აქვე ჩავეკითხები: მისი გრძნობა თქვენს მიმართ? მისი გრძნობა თქვენს მიმართ, ნახოთ. მისი გრძნობა, სამკუთხედი გამოიკვეთა, მის გვერდით არის ქალბატონი. მის გვერდით არის ქალბატონი, რომელიც ხელს უშლის. მეორე: ნანობს რომ გასული ამ ურთიერთობიდან. აი ამ არკანის მიხედვით გეტყოდით, რომ აი ზმაი ძვირფასი ხასიათების კაცი არ არის. შეიძლება ითქვას, რომ ენერგოვამპირიც კია. ენერგოვამპირი, იმიტომ რომ ამას აწერია დევილ. დევილ ეს არის დემონი, ხო? რაღაც აი ნეგატიური ენერგიები, რომ ჩაუსახლდება ადამიანს, რა იმასაც რომ არასვენებს და ეს ადამიანი სხვასაც რომ არასვენებს, ვისთანაც აქვს ურთიერთობა. აი ესეთი კაცია. მესამე: აქვს სურვილი დაბრუნების? ნახოთ ადერთი. შვიდიანის კვერთხები. შვიდიანის კვერთხები ამ კაცს აქვს, ამ პიროვნებას აქვს დიდი ბრძოლები საკუთარ თავთან. ებრძვის საკუთარ თავს და რაღაც საკუთარ თავში მიმდინარე რაღაცა აზრებს. ურთიერთ გამომრიცხავი აზრები აქვს. ძალიან ისეთი უარყოფითი ნეგატიური აზრები მის გონებაში, მის ტვინში. და ბრძოლები აქვს აი ამ აზრებთან. როგორ მოიქცეს, რანაირად მოიქცეს, აი რაღაცა ისეთი. მეოთხე: მისი ნაბიჯები თქვენს დასაბრუნებლად. აბა ვნახოთ ერთი, აი ეს ბევრს დაინტერესდება. მისი ნაბიჯები თქვენს დასაბრუნებლად. რას მოიმოქმედებს ეს ადამიანი? რა ნაბიჯებს გადადგავს? რას მიმართავს? რა ხერხებს მიმართავს? ვნახოთ. თქვენს დასაბრუნებლად. ტუზის კვერთხები, დუღილია. დიდი დუღი, დიდი სულიერი განცდები მიდის ამ პიროვნებაში. ამას შეხედეთ, თან დიდი სურვილი აქვს რომ დაგიბრუნოთ, თან სიბრაზე აღჩობს, იმიტომ რომ ხედავთ აქ, ხო, ჩაიდანი ხატია და დუღს გამოდის მისგან ეს ენერგიები, ეს ბობოქრობა, ხო? ამ პიროვნებამ უნდა გამოუშვას აი ეს ენერგიები, გარეთ უნდა გამოუშვას, თორემ დააღჩობს და შეიძლება გასკდეს კიდევაც ბოღმით და სიბრაზით. ეს არის მეოთხე. მეხუთე: ურთიერთობის განახლების ალბათობა. რამდენად არის პერსპექტივა რომ განახლდეს ეს ურთიერთობა? ვნახოთ. ვნახოთ. 10-იანის ხმლები ამოვიდა, ჩემო მეგობრებო. 10-იანის ხმლები, ეს არის დაძაბული სიტუაცია, მოდით ასე ვთქვათ. დაძაბული სიტუაცია, როცა ერთი პარტნიორი მეორეს აკვირდება და აბა რას იზავს, რას მოიმოქმედებს, აი რას იზავს, რას მოიმოქმედებს და ასე შემდეგ. ეს სიტუაცია მთლიანად გამომდინარეობს რაღაცა კონფლიქტიდან,
რომელიც არის კიდევ ძალაში და კიდევ ცოცხლობს, აი ეს კონფლიქტი თქვენს გულებში, განსაკუთრებით თქვენი პარტნიორის გულში, იმიტომ რომ ის აქ წარმოდგენილია როგორც დემონი, უარყოფითი ენერგიები. მეექვსე, ღირს ლოდინი, ღირს მისი ლოდინი, რომ დაელოდოთ, თუ გზა უნდა გააგრძელოთ მის გარეშე. ნახოთ, ეს არის მეექვსე, 1 2 3 4 6. მეექვსე, ღირს ლოდინი, იცით, აქ ამოვიდა ხუთიანის მონეტები. ხუთიანის მონეტები, ეს არის უყურადღებობა. ისეთ შთაბეჭდილებას ტოვებს, თითქოს გრძნობები საერთოდ აღარ არის. მოდით შევეკითხოთ, აბა რამდენად არის მაშინ გრძნობები და რამდენად ნიღბავს ამ გრძნობებს, შევეკითხოთ ერთი. რამდენად არის მაშინ გრძნობები თქვენს მიმართ? აქ ერთი სურვილი ამოვიდა, ძალა, სურვილი, რომ თქვენ შეგირიგდეთ. ერთი სურვილი ესე ამოვიდა. ძალა და დუღილი და სურვილი. ტუზის კვერთხებია ეს. ხოლო რაც შეეხება ამას, რომ აბა ნახოთ. სამიანის მონეტები ამოვიდა, რასაც არია, აი აქ, სადაც ჩანს, რომ გრძნობები არის დაძაბული, რომ ის პიროვნება თქვენ გაგვერდებათ, მაგრამ აქვს მას ძალიან დიდი სურვილი, რომ შეგირიგდეთ და სხვადასხვა ამ ურთიერთობას მხარს უჭერს სამყარო. სამყარო სურს თქვენი შერიგება, სამიანის მონეტები. უბრალოდ ეხლა ამ ურთიერთობაში რაღაც დეკორაციების შეცვლა ხდება, აი რაღაც ავეჯსრო გადაადგილებთ სახლში, ხო, სკამს რო ერთი ადგილიდან მეორეში გადაიტან, მაგიდას ერთი ადგილიდან მეორეში, ხო? აი რაღაცა უნდა შეიცვალოს ამ ურთიერთობაში. თქვენს დამოკიდებულებაში, თქვენი პარტნიორის მიმართ რაღაცა უნდა შეცვალოთ. ტაქტიკა, ლაპარაკი, მანერა, არ ვიცი, რაც თქვენს პარტნიორს არ მოსწონთ, მოდით რა ნუეთყვით იმას, ნუ მოიმოქმედებთ იმას და ეს უკვე ტოლფასი იქნება იმ დეკორაციებზე, რაზედაც ვისაუბრე. ანუ თქვენი ურთიერთობა არის გადასახედი, გასაახლებელი, რეაბილიტაცია საჭირო თქვენს ურთიერთობაში. რაღაცა სიცოცხლე უნდა შეიტანოთ, მეტი სიცოცხლე. თუნდაც რეანიმაცია, რეანიმაცია, ეს არის განახლება. იქნებ საჭიროა თქვენს ურთიერთობაში, იქნებ დამდგარა ის დრო, როცა უნდა განახლდეს თქვენი ურთიერთობა. წადით თეატრში, კინოში, გაისეირნეთ, პიკნიკი მოაწყვეთ ქალაქ გარეთ. ხო შეიძლება რა. ვნახოთ აბა. ვნახოთ კონკრეტული პიროვნების მხრიდან, რომელიც აქ წარმოდგენილია, როგორც აი ეს უარყოფითი ენერგიები დემონის სახით. ძალიან ისეთი შეცვლილი ხასიათით, ვნახოთ რას იზავს ახლო მომავალში თქვენს მიმართ. როგორ ვხედავთ, ვნახოთ. როგორ ვხედავთ, თქვენ ხართ მისთვის ძალიან ძვირფასი. აი შეხედეთ, თქვენ მისთვის ხართ შეუდარებელი ქალი. ეს არის მონეტების დედოფალი. მონეტების დედოფალი არის საკმაოდ ძლიერი ქალი, თავისი ფინანსური შემოსავალი აქვს, გონიერი, ჭკვიანი, ნიჭიერი, აგრეთვე რაღაც თავისი ქარიზმა აქვს. ყველანაირად სასურველი ხართ თქვენ აი ამ ადამიანისთვის, ყველანაირად აი ამ ადამიანისთვის, რომელსაც თავის თავზე აქვს დიდი წარმოდგენა, არის ამპარტავანი, არის ამაყი და მას ვერ წარმოუდგენია უთქვენოთ მისი ყოფნა. აი რაღაც აი ესე. ხო, ეხლა შევეკითხოთ ჩვენ სამყაროს, რამდენად მოსწონს ეს ურთიერთობა. აქ კი დგას სამყარო თქვენთან, აი გიწყობთ ხელს, რომ თქვენ იყოთ ერთად. რომელიღაცას იცავს სამყარო, რომელიღაცაზე უფრო ზრუნავს თქვენზე თუ მასზე? აბა ვნახოთ ერთი. რა ამოვა აქ? ვიზე ზრუნავს, რომელზე ზრუნავს, თქვენზე თუ თქვენს პარტნიორზე? იმიტომ რომ ამ ურთიერთობის რღვევით რომელიღაცა დაზარალდება. ნახოთ, ვინ არის ეს? ну ქალბატონი. ქალბატონი დაზარალდება. ქალბატონი დაზარალდება თავისი გრძნობებით. ეს არის შეყვარებული ქალბატონი, ნახეთ, თასების დედოფალია. მისი გრძნობები დაზარალდება. და აბა ნახოთ ფიზიკურად როგორ ვხედავთ, ფიზიკურად თქვენს პარტნიორს, ფიზიკურად.
ვახედავთ. ცხრიანის თასები. აქ ჩახართ მოწყენილობა. აქაც ქალი, ნუ ქალის განწყობით გვაჩვენებს ჩვენ არკანი, რომ მამაკაცი როგორ იგრძნობს თავს. მოწყენილი ქალი. მოწყენილი ქალი. ნახოთ, თქვენი პარტნიორი ბოლოს და ბოლოს რას მოიფიქრებს მისი საბოლო გადაწყვეტილება, ანუ რაზე საუბრობთ, დაბრუნდება თქვენთან, ხო, ნახოთ, საბოლო შეკითხვა, მოკლედ და კონკრეტულად, დაბრუნდება თქვენთან, ნახოთ, რამდენად არსებობს ამისი ალბათობა, დაბრუნდება თქვენთან. სამიანის კვერთხები ჩანს, გზა ჩანს. გზა ჩანს, მუსიკალური ინსტრუმენტები ჩანს და მე მგონი თქვენც ხედავთ, რომ არც ისეთი ურიკო არგანი არ არის, ხო? გზა, მოსვლა, სურვილი, ენერგიები, მელოდიები, მუსიკა და ზეემი, ხო? რაც ასოცირდება პოზიტივთან, კარგ დამოკიდებულებასთან. ამის მიხედვით მე ვიტყოდი, რომ პიროვნება დაგიბრუნდებათ თან, სამიანის კვერთხები გზა არის. ნახოთ, თქვენ ერთად როგორ ხედავთ? როგორ ხედავთ თქვენ ერთად ორივეს, ანუ უკვე დაბრუნებულია თქვენთან და აი თქვენ ერთად როგორ ჩანხართ, ნახოთ. ნახოთ თქვენ ერთად როგორ ჩანხართ. ოთხიანის კვერთხები, ზეიმი და დიდი სიხარული. ზეიმის ნიშნად ხომ გინახავთ ფილმებში თუ რა ვიცი, ცხოვრებაშიც ქუდებს, რომ აისვრიან ხოლმე მაღლა, ხო? ეს სიხარულის ნიშნად. ხო, აქაც ჩანს თქვენ ორივე სიხარული. შერიგება ჩანს, თქვენი ერთად ყოფნა ჩანს და რა თქმა უნდა მისი დაბრუნება ჩანს. იმიტომ რომ ყოველივე ეს სიხარული და ქუდების ასროლა თქვენ ერთად უნდა მოახდინოთ, ასე ვთქვათ. თქვენი სიხარული ჩანს აი ამ არკანებში. ესე იგი, შედგა პროგრამა ეს. ესეც, აი სამიანის მონეტებიც მინდა ჩავთო, იმიტომ რომ სამიანის მონეტებიც არის სამყაროს შეწევნა, სამყაროდან დახმარება. აი ეს არის პროგრამა თქვენთვის, შეგიძლიათ შეინახოთ მობილურში, დაბრუნდება თქვენთან, ტარო გაიშალა ამ თემაზე და გამოხატეთ თქვენი შეთანხმება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, მოიწონეთ. მოიწონეთ ჩემო მეგობრებო, თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. შემდეგი ვიდეო ჩაიწერება ასეთ თემაზე: რა ხდება მათთან, ვისაც გაინტერესებთ, თუ აი თქვენი შეყვარებული და ის მესამე პირი როგორ არიან ერთმანეთთან. ესეც გაიშლება სქემის მიხედვით და შეკითხვებს დავსვავთ. ასე რომ გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ შემდეგი ვიდეო. დალაიქეთ ვიდეო, მიმდინარე ვიდეო, თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 5-9-9-577-3-3. ვიმეორებ 5-9-9-577-3-3. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციებით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული, დამშვიდებული, გაწონასწორებული და რა ვიცი. უფრო მშვიდად განაგრძობთ ცხოვრებას. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.